მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა თქვენთვის გავშალო უშოძენ ტარო ასეთ თემაზე. რა პერიოდს გადიხართ? ნახოთ აბა. რა პერიოდს გადიხართ თქვენ ეხლა? ვიდეო აქტუალურია ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას, აი ამ დასათაურებით. რა პერიოდს გადიხართ? თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, გამოიწერეთ ვისაც არ გამოგიწერიათ აღნიშნული არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი თემატური დაშლები. პროგნოზები, ყოველდღიური პროგნოზები. ნახოთ, რა პერიოდს გადიხართ ერთად? ისა, ეხლა რა პერიოდს გადიხართ? რას უნდა ელოდოთ უახლოეს პერიოდში? ნახოთ აბა, რა პერიოდს გადიხართ? რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ოშოძენ ტაროს? რა პერიოდს გადიხართ? აბა, ნახოთ, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ეხლანდელ პერიოდს თქვენს ცხოვრებაში? თავისი სირთულეებით, თავისი პოზიტივებით, თავისი ნეგატიური ასპექტებით. ნახოთ აბა, რა პერიოდს გადიხართ? სუფთა სულის ადამიანი ვთანდებით, მიამიტი, დაუფიქრებლად რო დგავთ ნაბიჯებს, აი ისეთ პერიოდს გადიხართ თქვენ, როცა ადამიანი სწავლობს ცხოვრებიდან რაღაცეებს, განსაცდელებზე. ვერაცნობიერებთ თქვენი გადადგმული ნაბიჯების აი შედეგებს, რა შედეგი მოყვება. და ჩანს თქვენი სევდა ამასთან დაკავშირებით, აი ამ თქვენი დაუფიქრებელი ნაბიჯებიდან გამომდინარე, სევდა, განსაცდელი და რომ ვერ აღწევთ თავს. აი ამ რაღაც განსაცდელს, აღზე ჩიხში ხართ თითქოს მოქცეული. ჩიხში ხართ. და საინტერესოა აბა, როგორ გზნობთ თავს თქვენ თვითონ, როგორ გზნობთ თავს ამ სიტუაციაში? როგორ არის, იცით? აი თითქოს ცეცხლს ეთამაშებით. და მოგწონთ ეს თამაში. ეს ნამდვილი როგორი არის, იცით? აი უკვე თითქოს ვხედავ თქვენ როგორი პიროვნებას ხართ. ახალგაზრდა, იმპულსური, რომელსაც აინტერესებს აი ცხოვრებით ტკბობა. აინტერესებს ცეცხლთან თამაში, ასე ვთქვათ, დგავს ნაბიჯებს უშიშრად, იმიტომ რომ მას ის არის ახალგაზრდა, არაფრის არ ეშინია, მას აქვს ენერგეტიკა. თუმცა თან შეცდომებსაც უშვებს, აქ ისეთი ადამიანია. მაგრამ რა ხდება, იცით, აი ესე მოდის და ბოლოში ჩანს უკვე გაცნობიერება, რომ აცნობიერებთ ამ თქვენს ნაბიჯებს, აცნობიერებთ ამ თქვენს შეცდომებს, გესმით? და თავის დაღწევას ცდილობთ. თავის დაღწევა გინდათ. აი, აცნობიერებთ ამას ყველაფერს. ეს ძალიან კარგია, რომ თქვენ აცნობიერებთ და გადაფასებას ახდენთ. ეს მშვენიერია, როცა ადამიანი ასროვნებს, უფიქრდება, უღრმავდება თავის საქციელს. ნახოთ აბა, შევხედოთ თქვენი პირადი საკითხები. როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ეხლა ამ პერიოდში თქვენს პირად ცხოვრებას, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე? ტარო მუშაობს ლატარის პრინციპით. ვინც აი ამ დასათაურებით ნახავს ვიდეოს, იმისთვის არის ეს ვიდეო. შეიძლება ყველაზე ვერ რეზონირდეს და არ რეზონირდეს, ეს შეუძლებელია, რომ ყველას მიმართებაში ახდეს ეს ინფორმაცია. რამდენადაც ეს არის საჯარო კაშლა, საჯარო. უფრო მეტი ინფორმაციისთვის სასურველია პერსონალურად ტაროს გაშლა, სადაც თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ინდივიდუალურად თქვენთვის შესაფერის ინფორმაციას. ამაზე ვიდეოს ბოლოში მოგახსენებთ, როგორ და რანაირად.
როგორ ხედავს ოშო ძენ ტაროთ, თქვენს პირად საკითხებს ეხლა ამ პერიოდში. აი ამ პერიოდში, როცა აი ესე სპონტანურ ნაბიჯებს დგამთ ემოციებიდან, თქვენი გრძნობებიდან გამომდინარე. აბა ვნახოთ. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს მიერ გადადგმულ ნაბიჯებს პირად საკითხებში. როგორ ხედავს, აბა ვნახოთ. ვნახოთ. თქვენ რომ არ აკონტროლებთ თქვენს თავს, აი კიდევ კარგი, აი რაღაც შეიძლება თქვენი აღზრდაც მოქმედებს, რა ოჯახიდანაც, რა ოჯახშიც გაიზარდეთ, აი ეს აღზრდაც მოქმედებს, რომ კიდევ ბოლომდე არ აძლევთ თქვენს თავს უფლებას, რომ ბოლომდე შეიჭრათ აი ამ როიტყვენ ცხოვრების აი ამ ინტერესებში და ყველაფრით არ დაინტერესდეთ და აი თავს იკავებთ. კიდევ კარგი. კიდევ კარგი. ზოგადად საერთოდ აი ამის გამო, აი ამ თავშეკავების გამო თქვენ თავს ცოტა ნოსტალგიურად გრძნობთ, დეპრესიულად გრძნობთ. გინდათ უფრო მეტი თავისუფლება, მაგრამ თან რა არის, იცით? რამდენჯერაც ფეხი გადადგით აი ესე თქვენ შკუაზე, იმდენჯერ შეცდომა დაუშვით. ხო, აი ესეთი რაღაცაა. ამიტომ ესე იგი თქვენ ჯერ არ ყოფნით ის გამოცდილება ცხოვრებისეული, ის სიბრძნე, რომ თქვენ გადადგათ სწორი ნაბიჯები და გარკოთ თქვენ ამ ნაბიჯებმა. ვნახოთ აბა თქვენი პირადი ცხოვრება, როგორ თქვენს პირად ცხოვრებაში როგორ გრძნობთ, ესა არა, თქვენს პირად ცხოვრებაში ვინ ჩანს და ეს პიროვნება როგორ არის თქვენს მიმართ. ვნახოთ აბა თქვენს პირად ცხოვრებაში ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ როგორ დგას. როგორ დგას. გაფრთხილება ამოვიდა. გაფრთხილება ამოვიდა, ჩემო კარგო. ნუ ენდობით ამ პიროვნებას. ნუ ენდობით. ძალიან მიმდობი ხარ, ძალიან. და მერე რა არის, იცით? მერე ნერვიულობთ თქვენ. ჯერ ენდობით, მერე ნერვიულობთ. და მერე უკვე გამოთქვამთ უკვე პრეტენზიას. მერე უკვე ხმას იღებთ. და წრომას გამოხატავთ ამ პიროვნების მიმართ, რომ რატო მოგეკცა ესე, რატო ისე, რატო ასე. თქვენი ბრალია. თქვენი ბრალია, როცა აი ესე პიროვნება როცა გიღიმით, ხო? აი ზუსტად მაშინ უნდა იყოთ ფრთხილად. აი ეს არის აქ, აი ნიღაბმორგებული ადამიანი ჩანს. რომელიც სათავისო თავის ინტერესებით მოქმედებს, ხომ გესმით არა? თავის ინტერესებით და მშვენივრად ახერხებს კიდევაც თქვენს მოტყუებას. აი მეორე გვერდი გვერდზე დგას ორი არკანი. მატყუარა ორგული ადამიანი. ეს არ არის თქვენი ბედი, არ არის. ასე ვთქვათ, საბედო არ არის ეს თქვენი ადამიანი, რომელიც გიყურებთ სახეში და სხვას ფიქრობს, სხვას გრძნობს. თქვენი განწყობა აქედან გამომდინარე და დარდი ფიქრები. თქვენ გრძნობთ ამას ყველაფერს, შეიძლება შეგიყვარდეთ კიდევაც და აი ესეთი პიროვნება. ესეთი პიროვნება. ვნახოთ აბა პერსპექტივა, ვნახოთ ამ ურთიერთობის პერსპექტივა. ამ ურთიერთობის პერსპექტივა ვნახოთ. რას გვეტყვის ოშო ძენ ტარო? ვნახოთ. ეს მთავრდება ეს ურთიერთობა. ცოტა ხანი იქნებით კიდევ მარტო და აი ამის მერე უკვე იცით რა არის, ეს საჭირო იყოს რომ მომხდარიყო. თქვენ რო შეხვედროთ, თქვენ კარგად შეხვდათ აი ეს პიროვნება, იმისათვის რომ თქვენ მიიღოთ აი ეს გაკვეთილი. გესმით? თქვენ შეხვდათ ეს პიროვნება, შეიძინეთ ცოდნა, აი ესეთი მწარე გაკვეთილი რო იყო გაიარეთ და ეხლა უკვე აგრძელებთ ცხოვრებას. სამყაროდან თანადგომა, მეტი სიბრძნე, მეტად შეიარაღებული ხართ უკვე აი ამ გამოცდილებით, იწყება ახლიდან ეს ურთიერთობა, მთავრდება ეს არსებული ურთიერთობა, შეიძლება უკვე დამთავრდა კიდევაც,
და თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი, ახალი ხედვით. შეიძლება ითქვას, ახლად ხელმეორედ დაიბადეთ, მოკლედ. Აი რაღაც აი ამ ძიმე განსაცდელიდან გამომდინარე ვამბობ მე. Აი ჩანს ახალი ურთიერთობა. Ახალი პირადი ურთიერთობა და თქვენი დიდი კმაყოფილება. Თქვენი დიდი კმაყოფილება. Და მოდით ნახოთ შევე, გეთხოთ, აბა რამდენად სერიოზულია ეს ურთიერთობა თქვენთვის. Და ოჯახების თვალსაზრისით ნახოთ აბა. Და ოჯახების თვალსაზრისით რამდენად სერიოზულია ეს ურთიერთობა თქვენთვის. Აი ძალიან კარგი რომ უღრმავდებით ამ ურთიერთობას, უკვე გონივრულად უდგებით თქვენ, გონივრულად, აი აქაც ფიქრობთ. Მაგრამ რა არის იცით, კიდევ ვერ გამოდიხართ რაღაცა წარსულის ფიქრებიდან და კიდევ მოყვებათ იცით ინერციით, აი წინა თავგადასავალი, რაც თქვენ გადაგხდათ იმ პიროვნებასთან წინა ურთიერთობაში, ის მოყვებათ კიდევ. Და ამიტომ გირჩევთ რომ გამოხვიდეთ აი აქედან, გამოხვიდეთ აი ამ წარსულის რაღაცა მოგონებებიდან, განთავისუფლდით, იმიტომ რომ ეს სხვა ურთიერთობა, ის არ გამოგადგებათ ის შთაბეჭდილებები აი ამ ურთიერთობაში. ეს არის სხვა ურთიერთობა. პიროვნება არის ძალიან მშვიდობიანი, ძალიან პოზიტიური. მაგრამ თქვენ მოყვებათ აი წინა ურთიერთობიდან რაღაცა დეპრესია, ჩაფიქრებულობა, რაღაც თითქოს სტრესი გაქვთ მიღებული რაღაც აი ძველი გრძნობებიდან. აი თამამად იმოქმედეთ, ჰარმონია ჩანს თქვენი სამყაროსთან და სამყაროსი თქვენთან მიმართებაში. ძალიან კარგი წარმატებული, კარგი ბედნიერი ის ამოვიდა ინფორმაცია პირა ცხოვრებასთან დაკავშირებით. აი ამ მეორე პიროვნებასთან, ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. Მოდით ნახოთ ახლა თქვენი კარიერა. ეს იყო პირა ურთიერთობასთან დაკავშირებით, რა პერიოდს გადიხართ ახლა. რა პერიოდსაც გადიხართ ახლა, ნახოთ აბა. ახლა ნახოთ ჩვენ კარიერა, ფინანსები, თქვენი საქმიანობა. კარიერა, ფინანსები, თქვენი საქმიანობა. კარიერა, ფინანსები, თქვენი საქმიანობა. როგორ ხედავს ოშო ზენტარო თქვენს კარიერას, თქვენს ფინანსებს, თქვენს საქმიანობას? ერთ საკითხებში არც ისე ცუდად არ გაქვთ საქმე. დაბა ახლა ნახოთ კარიერა, ფინანსები, საქმიანობა. კარიერა, ფინანსები, საქმიანობა. ეს პირადი ურთიერთობა თქვენ ძალიან ღლით, იცით, ეს მოქმედებს თქვენს ემოციებზე. ბევრს ფიქრობთ, ბევრს ნერვიულობთ. ამ დროს არა, ეხლა ამ ეტაპზე თქვენ ვინც გამოგიჩნდებათ თუ უკვე ჩანს, არ არის ისეთი სანერვიულო, მაგრამ რატო იძაბებით, რატო ნერვიულობთ, არ ვიცი. ეს აისახება თქვენ საქმიანობაზედაც. ხომ გესმით? აისახება თქვენ საქმიანობაზე. მოდით აბა ნახოთ, თუ გაითვალისწინებთ თქვენ და თუ მოუხმობთ აი სიმშვიდეს, აბა როგორ წარიმართება შემდეგ თქვენი საქმიანობა, თქვენი ფინანსები, თქვენი კარიერა. იმ შემთხვევაში თუ სულიერ სიმშვიდეს მოუხმობთ. აბა ნახოთ. გადასარები, აბა რა? უნდა აიყვანოთ თქვენი თავი ხელში. აი აქ რაღაცა წარსულის პატერნებიდან უნდა განთავისუფლდეთ გესმით. კრეატიულობა ჩანს, კრეატიულობა, რაღაც ახალი საქმის დაწყება ჩანს, ახალი წარმატებულად, წარმატებულად ახალი საქმის დაწყება. ხართ ზოგადად ფიქრიანი ადამიანი. ფიქრიანი ადამიანი ჩანხართ თქვენ, რაღაცა ბევრს ფიქრობთ. რაღაცა იმიცით რა არის, ჩახშობილი, აი ბევრს არ ლაპარაკობთ, უფრო მეტად ფიქრობთ. გამოხატეთ თქვენი ემოციები, ხმამაღლა გამოხატეთ. გადით მეგობრებში გაიარეთ, იარეთ, იაქტიურეთ. ცოტა გაიხსენით გესმით, გახსენით თქვენი სული. რა შეიძლება თუ გინდათ აი არ ვიცი როგორ გითხრათ, აი იმდენად საჭიროა თქვენთვის აი რაღაც აი ეს იხართ შეკრული და განმუხტვა საჭირო თქვენი გესმით, განმუხტვა. სადმე ტყეში გადით ან
არგში ფეხშიშველი იარეთ, რომ აი ეს ნეგატიური ენერგია განეიტრალდეს. გესმით? ნიადაგში, ნიადაგიდან გასუფთავდეს ეს თქვენი სხეული. აგრეთვე ლოცვებიც ძალიან კარგია, ლოცვები, მედიტაციები. გააკეთეთ ეს რამდენი საშუალება გოგოს ადამიანებს, ჩაატარეთ მედიტაცია, ლოცვები, ისევნეთ ბუნებაში, მეგობრებთან ერთად. განთავისუფლდით აი ამ შებოჭილობიდან. ჩანს პირდაპირ თქვენი ხასიათის შებოჭილობა, რაღაცა კომპლექსი, დაძაბულობა. მოდით ნახოთ, რას გირჩევთ ოშო ცენტარო. ზოგადად ნახოთ, აბა, რას გირჩევთ აი ამ პერიოდში, რა პერიოდსაც გადიხართ თქვენ ახლა. რას გირჩევთ ოშო ცენტარო? რას გირჩევთ? იმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა, ზოგადი ყველასთვის და გარანტიას ვერ გავძლევთ, რომ ყველას მიმართ რეზონირდეს, ამდენადაც ეს არის კიდევ მეორე ზოგადი გაშლა. ხო, რას გირჩევთ ტარო? რას გირჩევთ ტარო, ჩემო კარგო? არც ისე ცუდად არ არის თქვენ ცხოვრებაში საქმე, რომ ასე იცაბებით. აი ჯერ მარტო ამას გირჩევთ. ჩანს აი თქვენი შინაგანი შეზღუდულობა, შინაგანი მორალურობა. განთავისუფლდით, განთავისუფლდით. არაფერი არ არის ისეთი სანერვიულო თქვენს ეხლანდელ ეტაპზე და ნუ ართულებთ, ნუ ართულებთ. აი სულიერი სიმშვიდე, სულიერი სიმშვიდე რეტონ განკურნავს თქვენს სხეულს ენერგეტიკულ დონეზე. სულიერ სიმშვიდეს მოუხმეთ, გესმით? სულიერ სიმშვიდეს და განთავისუფლდით შებოჭილობისაგან. აი შებოჭილობისაგან განთავისუფლდით. პრობლემა არის თქვენში, სულიერების პრობლემა, შებოჭილობა, იგრძნობა. შებოჭილობა, იგრძნობა, სულ ფიქრი, სულ ფიქრი, ფიქრი, ფიქრი. უკმაყოფილო ხართ თქვენი ცხოვრებით და სულ ტყუილად, რაღაცა მეტი გინდათ, მეტი. საერთოდ მიზანდასახული ადამიანი ხართ, ეტყობ, ამბიციური. ამბიცია ძალიან კარგია. ამბიციას ადამიანი მოძრაობაში მოყავს და ცხოვრების სტიმული ემატება ადამიანს ამბიციურობით. და აქ ჩანს კიდევაც თქვენი მიზანდასახულობა. მართალია, აი ეს ფიქრი, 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 მაგრამ თან ამავე დროს აქტიურობთ კიდევაც. აი თქვენი აქტიურობა ჩანს, ენერგია ამ აქტიურობისთვის. აი აგრეთვე ეს თქვენ აღწევთ მიზანს, თქვენი აი ძალიან მიზანდასახული ხართ, აღწევთ მიზანს და აქ ჩანს უკვე ნაყოფი და აი ამ მიზნის ასრულების უკვე ნაყოფს დაინახავთ, გესმით? აი საბოლოოდ ჩანს უკვე, აი არღვევთ, არღვევთ აი ამ რაღაცა შებოჭილობის სივრცეს. ბოლოს და ბოლოს, ბოლოს და ბოლოს ხდება აი განთავისუფლება. მე ეს ძალიან მომწონს, განთავისუფლება. იცით, ეს არის შედეგი აი ამ წარმატების, მერე ლოგიკური წარმატება. თქვენ მოგიტანთ, რას იცით, სული სიმშვიდეს წარმატება და თქვენ აი იგრძნობთ თავს, რაღაც გარკვეულწილად გამარჯვებული გამოდიხართ აი ამ სიტუაციიდან. ეს ძალიან კარგი არკანის, ძალიან კარგი კომბინაცია მოვიდა ოშო ცენტაროში. შეგიძლიათ დასკრინოთ, გადაიღოთ. ეს არის თქვენთვის წარმატება, სამყაროდან თანადგომა და განთავისუფლება შებოჭილობისაგან. გაძლიერება. თქვენ ხართ ძლიერი, თქვენ ხართ უკვე გაძლიერებული. ის კი არა, როგორც დავიწყეთ ჩვენ ვიდეოს დასაწყისში, აი ბავშვივით რომ დგავდით ნაბიჯებს, რომ გახსოვთ მიამიტი ბავშვივით? არა, ისეთი აღარ ჩანხართ თქვენ. თქვენ ხართ უკვე გაძლიერებული აი ამ რაღაცა გამოცდილებებით, რასაც გადაიტანთ უახლოვეს პერიოდში. მშვიდობიანად ყველაფერს გადაიტანთ, ყველაფერს კარგად გადაიტანთ. აი ესეთი იყო ჩვენი ოშო ცენტაროს გაშლა დღეს.
და თქვენ მიიღეთ ინფორმაცია უშო ცენტაროსგან, თუ რა პერიოდს გადიხართ. თქვენს პირად საკითხებში, თქვენს პირად ურთიერთობებში, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, აგრეთვე კარიერა, წარმატები, ფინანსები, როგორ უნდა მოიქცეთ, თქვენ მიიღეთ ტაროსგან რჩევა. და აი, ასეთი იყო ეს ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა. გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, მადლიერების მოწონების ღილაკზე დაწკაპებით. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხისთვის. აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგესურვებათ ტაროს გაშლა პერსონალურად, თქვენ დასვათ შეკითხვებს WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში და უშუალოდ ამ შეკითხვებზე მიიღებთ ინფორმაციას თქვენთვის. აგრეთვე გაჩვენებთ იღბლიანი არგანების კომბინაციას, რომელსაც გაჩვენებთ ლენორმანის ორაკულისაგან. შეიარაღდებით ამ ინფორმაციით და ეს ნიშნავს, რომ თქვენ გაფრთხილებული იქნებით. ასე დამგვარად ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა, ოშო ძენ ტაროს გაშლა მიუახლოვდა დასასრულს. მინდა დაგემშვიდობოთ კეთილი სურვილებით. კეთილი სურვილებით გემშვიდობებით, იცურებთ ჯანმრთელობას, წარმატებას, ბედნიერებას, ორმხრივ სიყვარულს, მშვიდობას, ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.